საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პირველ ვიცე-პრეზიდენტს შეხვდა საუბარი საქართველოში IBRD-ის მხარდაჭერით მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს შეეხო. მთავრობის მეთაურმა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხარდა. აღინიშნა, რომ IBRD-ის სათანადო რეაგირებს დასახულ სტრატეგიულ მიმართულებებზე, რაც მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელების საშუალებას იძლევა. IBRD-ის პორტფელი საქართველოში შეადგენს დაახლოებით 5 მილიარდ ევროს 287 პროექტში, ამ ინვესტიციების 82% კერძო სექტორშია. მთავრობის მეთაურმა IBRD-ის ვიცე-პრეზიდენტს საქართველოს ეკონომიკაში მიმდინარე ტენდენციები გააცნო, აღინიშნა, რომ რეგიონში არსებული რთული ვითარების მიუხედავად საქართველო ინარჩუნებს სტაბილურად მზარდ ეკონომიკურ მაჩვენებლებს.